Imedis kuras Iraqi chikhladzestan ertat randomime tsulchi ertat vimogzaurot Qarabaghshi da vnakhot reportaji Naomari Khalakidan. Vaktsinatsia gzeldeba sakartveloshi koronavirusis saqinaghdego atsra 15 martidan daiqo. Vaktsinatsiis gegmis mikhadit pirvalebi ekhimebi arian. Gamonaklisis sakhit vaktsinatsia chaitara sakartvelos prezidentma. Es aris ertadefti gza romelis khelsheuqobs ukhlo mtertan bzolis dasasruls. Sva shemtkhovashi kide upro dramaturi protsesebis tvitmkhivelebi gaqhtebit. სამწუხაროდ კოვიდთან ბრძოლის გზაზე ორი დღის წინ ახალგაზრდა ექტანი დავკარგეთ, რომელმაც ასტრაზენეკას ვაქცინა ერთ-ერთმა პირველმა გაიკეთა და იგივე ურჩია სხვასაც. მეგი ბაქრაძეს ვაქცინაციიდან რამდენიმე წუთში სავარაუდოდ ანაფილაქსიური შოკი განუვითარდა და ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. ამ დროისთვის ასტრაზენეკათი მსოფლიოში 17 მილიონზე მეტი ადამიანი აიცრა. გვერდითი მოვლენები მხოლოდ 16%-ს გამოუვლინდა. ანაფილაქსიური შოკით კი პირველი ვაქცინირებული მოქალაქე საქართველოში გარდაიცვალა. ახალგაზრდა ექთანს უკანასკნელ გზაზე სამშაბათს გააცილებენ. გარდაცვალების ოფიციალურ მიზეზს კი გამოძიება დაადგეს. რუსა შელიას რეპორტაჟი ვნახოთ. Და 7 წლის ექთანი მეგი ბაქრაძე, რომელსაც ასტრაზენეკას ვაქცინის გაკეთების შემდეგ სავარაუდოდ ანაფილაქსური შოკი განუვითარდა, პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში გარდაიცვალა. ის ახალციხეში ექთნის ასისტენტი იყო და ლაბორანტებს ცხვირხახის ნაცხის აღებაში ეხმარებოდა. Რამდენად სწრაფად და სწორად აღმოუჩინეს დახმარება ექთანს და რა გახდა მისი გარდაცვალების მიზეზი. ეს არის მთავარი შეკითხვა, რომელსაც შესაბამისმა კვლევამ და გამოძიებამ უნდა გასცეს პასუხი. ფატალური შემთხვევის მიზეზ ჯანდაცვის სამინისტროს სამედიცინო რეგულირების სააგენტო იკვლევს. ასევე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე 116 მუხლით, რაც გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს. Ეს ნამდვილად არის ძალიან დიდი ტრაგედია. ჩვენ არ გვყავს დასაკარგი სამედიცინო პერსონალი და რა თქმა უნდა არ გვყავს დასაკარგი მოქალაქეები. Მაგრამ სამწუხაროდ ეს ფაქტი დაფიქსირდა, რაზეც ჯანდაცვის სამინისტროს და მის ქვეშ გაერთიანებულ ყველა უწყებას, რა თქმა უნდა, ჰქონდა მყისიერი რეაქცია იმისათვის, რომ მეტიც სიცხადე შევიტანოთ და გავცეთ საზოგადოებას და ოჯახს პასუხი, თუ რა მოხდა რეალურად და რა გახდა ლეტალობის მიზეზი. ახალციხის კლინიკაში ყვებიან, რომ ანტიშოკური დახმარება 27 წლის ექთანს წამებში გაუწიეს, რადგან იმუნიზაციის ოთახი პროტოკოლით გათვალისწინებული წამლებით ყოველთვის აღჭურვილია. მეტიც, იმუნიზაციის ოთახში ანტიშოკური ტუმბო 15 მარტიდან დგას. მეგი ბაქრაძის აზრის შემდეგ კი რეაქციის დაფიქსირებისთანავე რეანიმატოლოგის ადგილზე მისვლასაც მხოლოდ ერთი წუთი დასჭირდა. ვაქცინაციის მერე დაახლოებით 25 წუთის მერე დაეწყო ესე რომ ვთქვათ ქავილი, ჰიპერემია. გამოუვლინდა კანზე, იმყოფმა ექიმმა ესე რომ ვთქვათ ჩაატარა შესაბამისი ესე რომ ვთქვათ მედიკამენტოზური დახმარება, პირველადი დახმარება, ეს იყო ადრენალინი, ეს იყო ჰორმონი, ინტრავენური ინფუზია. დაახლოებით 10 წუთის მერე, ალბათ კიდე წამოვხუთი 10 წუთის მერე ზუსტად ვერ გეტყვი დროს, წამოვიდა განმეორებითი რეაქცია. პასუხი იმაზე, რამდენად მზად იყო ახალციხის კლინიკა, ამასთან დაკავშირებით საქართველოში არის ძალიან კარგად განვითარებული ვაქცინაციის ქსელი და დაავადებათა კონტროლის ცენტრი არაერთი წელია ინტენსიურად არის ჩართული ამ პროცესში. ისინი ძალიან წარმატებით ხელმძღვანელობენ ამ პროცესს და საქართველოს ვაქცინაციის კომპონენტში საერთაშორისო ასპარესზეც აქვს ძალიან დადებითი შეფასებები, რაც ნიშნავს იმას, რომ მსგავს ფორმატში შეფასებული სისტემა და დაავადებათა კონტროლის ცენტრის მხრიდან ნამართი პროცესი არის იმდენად გამართული, რომ ჩვენ არ გვებადება ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ ახალციხის კლინიკა მზად იყო და არის ამ პროცესის სამართავად.
Coronavirus-ის საწინააღმდეგო ვაქცინაციის პროცესის უსაფრთხო მართვა დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის პასუხისმგებლობა, ისევე როგორც ქვეყანაში ყველა ტიპის აცრის მართვა. Მათ შორის ვაქცინაციის ჩასატარებელი ამბულატორიის შერჩევის დონეზეც კი. Ამოფრქვის მდგომარეობა სწრაფად გამძიმდა და საჭირო გახდა მისი ინტუბირება და ხელოვნურ შემთხვევაზე გადაყვანა. ახალციხეში მომხდარი უმძიმესი ამბიდან მალევე საგანგებო ბრიფინგი ჩაინიშნა დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში. მედიის კითხვებს ამირან გამყრელიძემ უპასუხა. კვირის ბოლოს დამატებითი კომენტარები კი ორგანიზაციის მხრიდან აღარ გაკეთებულა. Რა შეიძლებოდა ყოფილიყო მიზეზი, რის გამოც მეგი ბაქრაძეს შესაძლოა ანაფილაქსური შოკი განუვითარდა. იმუნოლოგი ბიძინა კულუმბეგოვი გვიყვება, რომ ეს მძიმე ალერგიული რეაქცია, არა მხოლოდ კოვიდ ვაქცინაციის, ზოგადად ვაქცინაციის პროცესს ახლავს თან. თუმცა დროული რეაგირებისა და ჩარევის შემთხვევაში პაციენტის მდგომარეობიდან გამოყვანას სირთულეს არ წარმოადგენს. ვაქცინაციასთან მიმართებაში ალერგიული რეაქციები საერთოდ არსებობს, როგორც ყველა მედიკამენტთან. ხა ჩვენ რაც არ უნდა ვისაუბროთ მიზეზ-შედეგობრივ კავშირებზე ამ მოვლენასა და ვაქცინაციას შორის, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ხა ეს არ შეიძლება გახდეს მიზეზი, რომ ჩვენ ვაქცინაციის პროცესი ვთქვათ შევაჩეროთ ქვეყანაში, ან რაღაც ასე ვთქვათ მომენტში გადავავადოთ ან ეს შენელდეს. იმიტომ რომ ეს იქნება აბსოლუტურად სერიოზული დამაზიანებელი ვთქვათ ფაქტორი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ერთადერთი ახლა რაც გვაქვს პანდემიასთან ბრძოლის საპირისპიროდ და ამას ბევრი ქვეყანა უკვე წარმატებით იყენებს, ეს არის ვაქცინაციის პროცესი. COVID ვაქცინაციის დაწყებიდან დღემდე ანაფილაქსური შოკის დაფიქსირების მსოფლიო სტატისტიკა ასე გამოიყურება. დიდი ბრიტანეთი 5 მილიონი აცრილი ადამიანიდან ანაფილაქსური შოკი გამოვლინდა 51-ს, ანუ 122,000 აცრიდან ერთ შემთხვევაში. გერმანია 363,000 ვაქცინირებული ადამიანიდან დაფიქსირდა 3 ანაფილაქსიური შემთხვევა. ფაიზერით აცრილი 5,387,000 ადამიანიდან დაფიქსირდა 63 ანაფილაქსური შოკი. მოდერნათი 168,189 აცრილი ადამიანიდან ანაფილაქსური შოკი გამოუვლინდა 1 ადამიანს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ფაიზერით აცრილი 1 მილიონი ადამიანიდან 3 შემთხვევაა დაფიქსირებული. მოდერნათი კი 1 მილიონ 11 შემთხვევა გამოვლინდა. ავსტრალიაში 9,642 აცრილიდან ანაფილაქსური შოკი დაფიქსირდა 1 შემთხვევაში. ფაიზერით აცრისას კი 13,292 აცრილიდან ანაფილაქსიური შოკი განუვითარდა 1 ადამიანს. მიუხედავად დაფიქსირებული გვერდითი მოვლენების მცირე სტატისტიკისა, ასტრაზენეკათი ვაქცინაციის პროცესი რომ არ უნდა შეჩერდეს, ამის შესახებ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ კვლევის შედეგების გამოქვეყნების შემდეგ განაცხადა. ასევე ევროპის სამედიცინო სააგენტო მივიდა დასკვნამდე, რომ ასტრაზენეკას ვაქცინა არის უსაფრთხო და ეფექტიანი პრეპარატი კორონავირუსის წინააღმდეგ. On the review of cases of blood coronavirus-ის საწინააღმდეგო AstraZeneca-ს ვაქცინის შემდეგ ადამიანებში განვითარებული თრომბის ანალიზის შედეგად ჩვენი ფარმაკოლოგიური ზედამხედველობისა და რისკის შეფასების ექსპერტები მივიდნენ სამეცნიერო დასკვნამდე, რომ ეს არის უსაფრთხო და ეფექტიანი ვაქცინა. ვაქცინაცია ერთადერთი გზაა კორონავირუსზე გასამარჯვებლად და მხოლოდ ვაქცინაციას შეუძლია დაგვამარცხებინოს ვირუსი, რომელმაც შეძლო მსოფლიოს განვითარების დაპაუზება და როგორც ჩანს, უკან დახევასაც მარტივად არაპირებს. იმის გასააზრებლად კი, როგორ მუშაობს COVID ვაქცინები, უნდა შევხედოთ, თუ როგორ ებძვის დაავადება ჩვენს სხეულს. როდესაც მიკრობები, მაგალითად ვირუსი, რომელიც იწვევს COVID-19, შემოიჭრება ჩვენს სხეულში, ისინი თავს ესხმიან უჯრედებს და სწრაფად მრავლდებიან. სხეულის იმუნური სისტემა იყენებს რამდენიმე ინსტრუმენტს ინფექციასთან საბრძოლველად. ინფექციის შემდეგ ადამიანის იმუნური სისტემა იმახსოვრებს ინფორმაციას, თუ როგორ უნდა დაიცვას სხეული ამ დაავადებისგან და წარმოქმნის ანტისხეულებს მათზე თავდასხმისთვის. ექსპერტები ჯერ კიდევ სწავლობენ, რამდენხანს იცავს მეხსიერების ეს უჯრედები ადამიანს ვირუსისგან, რომელიც COVID-19 წარმოქმნის. COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინები ხელს უწყობს ადამიანის იმუნიტეტის განვითარებას დაავადების გარეშე და უზრუნველყოფს მის დაცვას. ყველა ტიპის ვაქცინის დროს სხეულს რჩება ეგრეთ წოდებული მეხსიერების მარაგი, რომელიც დიდხანს იმახსოვრებს, თუ როგორ უნდა ებრძოლოს ორგანიზმი მომავალში ვირუსს. ვაქცინამ შეიძლება დაბლოკოს დაავადების განვითარება, ძიმე ფორმის განვითარება, ინფექციის გადაცემა მესამე პირზე. შეამოკლოს ვაქცინირებულისგან მესამე პირის დაინფიცირების პერიოდი. როდესაც ხდება შეწონვა თუ
რა შედეგები და რა ლეტალობის რიცხვი შეიძლება არსებობდეს COVID პანდემიასთან ბრძოლაში იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ვაქცინაციას მხარს არ დაუჭერთ და არ დავიწყებთ მის პოპულარიზაციას და არ დავძლებთ იმ ერთეული გამონაკლისებიდან გამომდინარე დამდგარ შიშს, რომელიც დღესდღეობით ჩვენს მოსახლეობაში მკვეთრად არის გამოხატული, ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო მეტი იქნება ზიანი და გაცილებით უფრო მეტი ადამიანის სიცოცხლის დაკარგვის ფაქტის წინაშე დადგება საზოგადოება. AstraZeneca რომ ეფექტიანი ვაქცინაა და ვაქცინის პროცესი რომ არ უნდა შეჩერდეს. ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს იმუნოლოგი გიორგი ჩალაძეც. ნახეთ ძალიან ცუდი ფაქტი. ეს არის ერთეული შემთხვევები სოფლიოში, მაინც ავწრიდი. საკუთარ შობელს სატელევიზიოდ საჯაროდ მაინც ავწრიდი. აი ზუსტად ამ AstraZeneca-ს ვარცინით, რომელიც რაკეთებულია. ძალიან სამწუხარო მძიმე ფაქტია, თუმცა არნიშნავს რომ ყველა შემთხვევაში გარდაცვალება დადგება. არ უნდა მივცეთ საშუალება არავის და არაფერს გაფუჭდეს სახელმწიფოებრივი სისტემა, რომელსაც ქვია ვაქცინაცია. AstraZeneca-ი ვაქცინაცია აქტიურად მიმდინარეობს ევროპაში. სწორედ ამ ვაქცინით აიცრა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი, პრინცი ჩარლზი, უკრაინის პრეზიდენტი. ვაქცინაცია საჯაროდ ჩაიტარა საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა. დღეს ჩემი დაბადების დღეა, რა ვქნა, შემილია და როგორც კი ვაქცინირება დაიწყო სოციალურ ქსელებში განსაკუთრებით იმატა მცდარი და ყალბი ინფორმაციის გავრცელებამ. ახლა როდესაც კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა მილიონობით ადამიანს ჯანმრთელობის შენარჩუნების, ნორმალური ცხოვრების დაბრუნებისა და ეკონომიკური გაჯანსაღების შანსს გვაძლევს, მნიშვნელოვანია არ ვიქცეთ დეზინფორმაციის მსხვერპლად. ნორმალური ცხოვრების დაბრუნების ერთადერთი გზა ახლა სწორედ ეფექტიან და უსაფრთხო ვაქცინაციაზე გადის. Ახლა გიჩვენეთ